განვაგ ძობთ ეთერს და მი უსაფარ ცხოველთ არიცხვი ჩვენს ქვეყანაში სამწუხაროდ რომ საკმაოდ მაღალი ეს ალბათ ძალიან კარგად იცით და მათ მრავლად შეხვდებით ქუჩებში ჩვენ სეზოებს აგარაგზე მაგისტრალზე და მოგეხსენებათ რომ უსახლკარო ცხოვრებს თავის გადასატანად ძალიან რთული გზის გავლა უწევთ ახლა კი ჩვენი ეთერის საშუალებით მინდა ძალიან იღბლიანი ოთხფეხა მეგობრის ამბავი გაგიზიაროთ ბენზი ასე ქვია მას იმის შემდეგ რაც საპატრულო ეკიპაჟმა ავტობანზე მძიმედ ნაავარიები იპოვა მას ორივე კიდური მოტეხილი ჰქონდა და ვერ გადაადგილდებოდა თუმცა კეთილი ადამიანების ხელშეწყობით და დახმარებით მას მალე ოპერაცია გაუკეთეს რომელმაც დამოუკიდებლად გადაადგილების საშუალება მისცა ვინ იყვნენ ის მოხალისეები რომლებმაც გულგრილთ არ ჩაუვარეს ავტობანზე დაშავებულ ძაღლს და ექიმი რომელმაც უანგაროდ გაუკეთა ოპერაცია ბენზის ნახოთ ახლა უკვე სალომე კახეთელიძესა და გიორგი კოკაია სიუჟეტში ეს არის ბანზი რომელიც ვიპოვეთ ბანზე ნაავარიები ღამის 2-ის ნახევარზე დამიკავშირდა პატრულის ეკიპაჟი, რომელმაც თხოვა დახმარება. რატომღაც მოვითხოვე კადრი, რომ გადმოეგზავნათ და ჩემთვის იმდენად მძიმე იყო ის კადრი, რომ ავტობანზე სადღაც კუთხეში გდია მიუსაფარი ძაღლი, რომელსაც ვერავინ უწევს დახმარებას და ორ თავი ფეხი მოტეხილი ჰქონდა, გაუსაძლი სიტკივილი ჰქონდა, ამას გამოხატავდა ყმუილით. რადგან გვიან ღამით იყო და ჩვენი კლინიკები სადაც ვატარებთ ხოლმე მიუსაფრებს არ იყო ღია მივიყვანეთ სადღეღამისო კლინიკაში სადაც პირველადი დახმარება გაუწიეს მოკლედ გამოყუჩებელი გაუკეთეს ნემსი და იქვე მითხრეს რომ ორივე ფეხი იქნებოდა მოკვეთილი რაზეც უარი განვაცხადე ზუსტად ვიცოდი რომ ორთავე ფეხი შეუნარჩუნდებოდა ოპერაციის შემდეგ ფიზიკურად მე პასუხისგებლობას ვერ ავიღებდი იქიდან გამომდინარე რომ 17 აყვანილი ძაღლი მყავს და უამრავი ლოკაციაზე მყავს დაახლოებით 100 მეტი ძაღლი. აქედან გამომდინარე ერთ-ერთი გამოსავალი იყო დამეწერა იმ ჩატში, სადაც ჩემნაირი მოხალისეები არიან. ეს ნამდვილად ის შემთხვევა იყო, როცა ბევრმა მოხალისემ დამირეკა ერთ დღეს და თხოვა და მაჩვენა ძაღლის სურათები სა ვიდეო რა გამიგზავნოს რა როგორ ეშველება და რა იქნებოდა და მეც გადავწყვიტე რომ დავეხმარებოდი მას და უანგაროდ გავუკეთებდი ამ ოპერაციას. როცა ძაღლი მოიყვანეს აღენიშნებოდა მარჯვენა წინა კიდურის იდაყვის სახსის ამოვარდნა და მარცხენა კიდურზე ეს იყო სხივის და იდაყვის ვალის მოტეხილობა. ოპერაციის ხანგრძლივობა იყო დაახლოებით საათნახევარი ეს ორივე კიდურზე და არანაირი გარდაქმნები არ იყო. ძალიან ყოჩაღი ძაღლი არის, ყოჩაღად გადააქვს ეხლაც ყველაფერი, აქვს კარგი ხასიათი, რაც გვიმარტივებს საქმეს მასთან მუშაობაში. ყველაფერი ნორმალურად არის უკვე. ის წამალიც მიიღო, რწყილებისაც ნამდვილად ამბიც აქვს მიღებული და ამიტომ გადის რეაბილიტაციას. ჩემთვის ყველაზე დიდი გამარჯვება არის, როცა მე შევძელი დაავადების დამარცხება, პრობლემის გამოსწორება. ჩემი ნაშრომი ეთვალსაჩინო არის უკვე ერთ კვირაში ძაღლი თავის ფეხზე დგას და სამწუხარო იქნებოდა თუ იმ დროს ვინმე არ დაინახავდა და დარჩებოდა გარეთ მარტო მოტეხილი ორი კიდურით კიდე რამოდენიმე კვირის განმავლობაში ძაღლს უნდა ჰქონდეს შეზღუდული მოძრაობა რადგან არ უნდა დაიშალოს ის კონსტრუქცია რომელიც გაკეთდა ოპერაციის დროს და ნუ შესაბამისი მოვლა, რომელიც უკვე დამოკიდებული არის მოხალისეებზე. ჩვენ, ანუ მე და არტემი ვართ მოხალისეები, გვაქვს ჩათი შექმნილი Dockson Road, სადაც არის ჩვენ გარდა დაახლოებით 576 ადამიანი. ანიტამ დაწერა ჩათში ამ ძაღლის და მისი მდგომარეობის შესახებ. დავიწყეთ მოკლედ ფულის შეგროვება, ანიტა აგროვდა თავის ხრი, მე და არტემი ჩვენი მხრიდან ასეთ შეგვეძლო ვაკეთებდით, ვეკავდით შემფარებელთან ერთიანად გავაკეთეთ ის, რომ ესეთი რთული ოპერაცია გაუკეთდა ძაღლს და ვყავდა შემფარებელთან, დღეს კი უკვე მიდის ახალ შემფარებელთან სტაციონარზე. ძალიან ხშირია, როდესაც პატრონები თავიანთი ძაღლის ლეკვებს ტრასაზე ტოვებენ და მათ სასიკვდილოდ წირავენ. ბენზიც ერთ-ერთი მათგანი აღმოჩნდა. თუმცა მისი გადარჩენა საბედნიეროდ ჩვენ შევძელით. როდესაც ქალაქს გავცდებით, მხოლოდ ერთ დღეში დაახლოებით 150 მიუსაფარი ცხოველი გვხვდება, რომელთაც საფრთხე ყოველდღიურად ემუქრებათ. სწორედ ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია მათი სტერილიზაცია, კასტრაცია, იმისთვის რომ გამრავლება და სხვა პრობლემები ავიცილოთ თავიდან.
თქონა იქნება რომ ყველამ ძალიან ადვილი საქმეა რომ წყალი დაუსხან ძაღლებს, იმიტომ რომ ზაფხულში ყველაზე მთავარი საკითხი სტერილიზაციის დაიკვების პრალოდ არის ის რომ ძაღლი შეიძლება გარდაიცვალოს ისგან რომ გამოფიტულია ორგანიზმი. ანუ ყველა ძაღლი შედება წყალი და ყველამ რომ უბრალოდ რაღაც პატარა კონტეინერი დაუდო წყალით უკვე ძალიან ბევრს ნიშნავს. სეზონში სადაც ცხოვრობთ ქუჩაში სადაც ეხლა ვიმყოფები, მუშაობთ, აქვე გვყავს რამოდენიმე ძაღლი მიკედლებული, რომელიც მოდის, ჭამს, სვამს და ზამთარში ჩვენთან ხვდებიან. ძალიან კარგი იქნებოდა თუ ჩვენ ადამიანები ვისწავლიდით ისევ ცხოველებისგან, ძაღლებისგან იმ მადლიერებას და იმ სიტყვის გამოხატვას, რომელიც მათ შეუძლიათ.